იაკობ გოგებაშვილის სახელობის თელავის სახელმწიფო უნივერსიტეტში ფოლკსვაგენის გერმანული ფონდის მიერ დაფინანსებული პროექტის ბომუპ-ის დასრულების პრეზენტაცია გაიმართა. თელავის სახელმწიფო უნივერსიტეტის საერთაშორისო ურთიერთობათა სამსახურის ეგიდით ჩატარებულ შეხვედრას ესწრებოდნენ პროექტის ქართველი და გერმანელი კოორდინატორები, წევრები, უნივერსიტეტის ადმინისტრაცია და აკადემიური პერსონალი. მისი მიზანი იყო პროექტ ბომუპ-ის ფარგლებში შექმნილი ორი მაინორის პროგრამის, მშენებლობის მენეჯმენტისა და პროექტის მენეჯმენტის და ძირითადი საბაკალავრო პროგრამის უნივერსიტეტის ოფიციალურად გადაცემა. პროექტის გერმანული მხარის მენეჯერმა დანიელ ბირკენმაიერმა ვრცლად ისაუბრა პროექტის ჩამოყალიბებისა და განვითარების ეტაპებზე. თესაუს რექტორის ირმა შეოშვილის განცხადებით, პროექტი 5 წელიწადნახევარი გრძელდებოდა და მისი საშუალებით შეიქმნა ახალი სასწავლო პროგრამები, რაც დიდი შენაძენია როგორც უნივერსიტეტისთვის, ისე იმ სტუდენტებისთვის, რომლებიც უკვე სწავლობენ ან და მომავალში ისწავლიან მშენებლობის მენეჯმენტის ან პროექტის მენეჯმენტის სპეციალობებზე. So I'm coming from Biberach, Partner City. მე ვარ ბიბერახის გამოყენებითი უნივერსიტეტიდან. მე აქ იმიტომ არ რომ დასრულა ბომუპ-ის ერთობლივი პროექტი, რომელიც 5 წელიწადზე მეტ ხანს გრძელდებოდა. გერმანიისა და თელავის უნივერსიტეტებს შორის ხორციელდებოდა. ჩვენ გვაქვს შამპანური, რომელთაც ამ პროექტის დასკვნით პრეზენტაციას აღნიშნავთ. As part of this project, ბომუპ-ის პროექტი დაფუძნდა და ფუნქციონირება დაიწყო 4 წლის წინ. მე მაშინ ვიყავი სოციალური მეცნიერება და ბიზნეს სამართლის ფაკულტეტის დეკანი. ეს განხორციელდა ზუსტად ამ ფაკულტეტის ბაზაზე. მე ძალიან კარგად მახსოვს თითოეული ნაბიჯი ამ პროგრამის ფარგლებში განხორციელებული. მე მახსოვს თუ როგორ შევთავაზეთ პირველად თავისუფალი კრედიტების სახით რამდენიმე საგანი საუნივერსიტეტო მასშტაბით, როგორი დიდი ინტერესი იყო და როგორ წლიდან წლამდე იზრდებოდა ეს ინტერესი სტუდენტთა შორის. შემდეგ როგორ შეიქმნა ორი მაინორის პროგრამა, ჯერ პროექტის მენეჯმენტი, შემდეგ მშენებლობის მენეჯმენტი და უკვე აი ახლა დაგვირგვინდა ეს პროექტი საბაკალავრო პროგრამის შექმნით, რომელიც იმედია ივლისში უკვე საბოლოო სახით იქნება დასრულებული. ა პროექტი 5 წელიწად ნახევარი გრძელდებოდა, მოიცავს ამ პერიოდს. დასაწყისში როგორც ყოველთვის ცნობილია, იყო შეთავაზებული ცალკეული სამაინორო კურსი, უბრალოდ კურსები ჩვენი უნივერსიტეტის სტუდენტებისთვის, ხოლო შემდეგ ეს მაინორ კურსები ერთნაირად გარდაიქცა მაინორ პროგრამებად, რომელიც ჩვენი უნივერსიტეტის სტუდენტები აქტიურად ირჩევენ, სწავლობენ და კვალიფიკაცია სიმაღლებელ. პროექტის განმავლობაში ძალიან ბევრი აქტივობა ჩატარდა. თავი არის ის, რომ პროექტის ფარგლებში ჩვენ მემორანდუმები გავაფორმეთ სამშენებლო კომპანიებთან და ჩვენი სტუდენტები მიდიოდნენ ამ კომპანიებში, მიდიოდნენ და ახორციელებდნენ პრაქტიკას, სწავლობდნენ ახალ სამშენებლო მასალას და ეს რა თქმა უნდა ძალიან სასარგებლო იყო თონ პროექტის მენეჯმენტის და მშენებლობის მენეჯმენტის მაინორ პროგრამებისთვის.